ამჟამად აა რიგ დაცულ ტერიტორიებს ზე ვატარებთ ბიომრავალფეროვნების კვლევას მ და მათ შორის ვაშლოვანიც არის ასე რომ აა ნუ სხვა დაცულ ტერიტორიებს შორის ერთ-ერთი ეს ვაშლოვანი რომელიც ყველაზე მეტად მოგვიხარია ხოლმე და სასიამოვნოა მუშაობა და ზაზანაშვილი არ ამარტო იყო საზოგადო მოღვაწე, პოეტი და დიდი ეკოლოგი და მეცნიერი და პედაგოგი, არამედ მან შეიტანა ძალიან დიდი წვლილი საქართველოს დაცული ტერიტორიების შექმნას და განვითარებაში. მოყოლებული 90-იანების წლებიდან დამოუკიდებლობიდან მის გარდაცვალებამდე. ძალიან დიდი როლი ბუნებდაცოფლიო ფონდის კავკასიის ოფისის ეგიდით შეასრულა მან ქურთისის მ აღდგენის საკპეში, რითაც ვამოყობთ და ითולהბა რო არის საუკეთესო საკონსერვაციო პროექტი და დღესასთვის 200 ინდივიდს გადააჭარბა ქურციკების ოდენობამ სამოხისველზე, რომელიც ისიც რომ მდებარეობს ზურმუხტის ტერიტორიაში, დედოფლისწყაროს ადმინისტრაციულ საზღურებში, ვაშლოვანიის ეროვნული პარკიდან აზერბაიჯანის სახელმწიფოს საკუთრება საზღურში შორის დაახლოებით 13000 ჰექტარი ტერიტორია. ეს ტერიტორია არის საძოვარი და ზამთრის საძოვარი თუშური მეცხარეობისა და აქედან მიდის დაახლოებით 200 კილომეტრზე მომთაბარეობა და ამ ტერიტორიაზე ჩვენ გვხვდება უნიკალური ორნიტოფაуна, გამორჩეულია და ნუ ჩვენი მთავარი სახეობა ამ შემთხვევაში курციკი. ამ კანონ პროექტზე მუშაობა ეს კანონ პროექტი პირველი იქნება უფრო სწორად დაცული ტერიტორია ამ კანონის მიხედვით, რომელსაც საქართველოსი მიენიჭება სახელი, სახელობი და მას დაეკება ნუგზარძაზანაშვილის სახელობის დაცული ტერიტორია და ასევე პირველი 6-ე კატეგორიის დაცული ტერიტორია იქნება, რომელიც anformit შეიქმნება. ვინაიდან აქამდე ჩვენ მქონდა უკვე რაოდენობა კანონებში 6-ე კატეგორია, იგივე ხელსურეთის შემთხვევაში როგორც буферული ზონა გამოყენებადი ამათუი დაცული ტერიტორიისთვის. შინაარსობრივად მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ესა და ბევრად წtildeბა მის იმნიშვნელობა ერთი დასულ ტერიტორიის შექმნის მნიშვნელობას და რატომ? დავიწყოთ ჯერ მიზნობრიობით, ხო? ა თქვენი ცით რომ ვაშლოვანის დასულ ტერიტორიებზე დაიწყო წლების წინ წარმატებული პროექტი ჯეირანის რეინტროდუქციის, თუ შემოიყვანეს სხვა ქვეყნიებიდან, ბევრი წtildeბა იყო და ბოლოს შედარებით წარმატებული წtildeობებია, უკვე დაიწყო популяция, как сказать, матеба, მაგრამ ბუნებას აქვს თავისი კანონზომიერებები. ჯერნებს მოეწონათ და მათი საბინაдро ગარემო უთვის უფრო შესაბამისი აღმოჩნდა სამუხისველი. ანუ დაცული ტერიტორიის გარეთ და არა დაცული ტერიტორიის შიგნით, ვაშლუ. აი მე ცხოველი, გარემოს ცხოველი არცნობს ადმინისტრაციულ საზღურებს და დასული ტერიტორიებს საზღურებს. ისწრობს თავისი ეკოლოგიური მოთხოვნილებებს და მის ეკოლოგიურ ნიშა მისთვის უფრო მისაღები გარემო აღმოჩნდა სამუხის უელი. ბევრი ცდის მერე წარუმატებელი ძდელობების შემდეგ აზერბაიჯანმა გადმოგცა randomime individu ise a mo vifikres, ro tavis teritoriazze gaushves, magram kurtsikebi gadmovidnen sakartloshe, kerzot Eldris Developze. Tan rogochas mo vezonat, saqelobie eketat mashin radio gadamtsemit da konda sashvaleba ro gve kontrolebina da aghvachita ro chventan upro medros atarebnen. Amis shende randomime gupi shemoqvana moqta kideda, არminIndex შემეშალოს და ახვევით 50-მდე, 50-60 ინდივიდი იქნა შემოყვანილი და გასული წლის აღრიცხვით სავარაუდოთ უნდა იყოს უკვე 150. რაც იმას ნიშნავს, რომ ჯერჯერობით ყველაფერი კარგად მიდის და იმედი მაქვს, რომ მალე არამხოლოდ Eldris dablob-ზე, არამედ უბრალოდ იური ზეგნის ხაა წერტილებშიც შევხტებით ქურთიკებს. ამ პროცესში ჩართული არის WWF-ის კავკასიის ოფისი დაცული ტერიტორიების აგენტი, თუმცა ტერიტორია, სადაც დღეს ძირითადად კურსი კი არის, არ არის დაცული ტერიტორია. ამ ტერიტორიაში მონაწილეობდა და დიდი წვრილი მიუძღვის კი არა და მთავარი წვრილი მიუძღვის ბაშლოვას დაცული ტერიტორიებს და მათ რეინჯერებს, რომლებიც იცხოვდნენ, რომლებიც <li> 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 და კურციკი ძირითადად მოძრაობს აზერბაიჯანის საზღრიდან ანუ მიგრირებს თავის გვრივ აზერბაიჯანში და სახელმწიფო სუთაშორის რო ჩვენ გვაქვს ინფორმაცია რომ იგივე მიზნით ოღონდ აზერბაიჯანის მხარეს პირდაპირ მიბმული საზღვარზე უკვე დაწყებულია დაცული ტერიტორიის შეკრას და კავშირებით კონსულტაციები აზერბაიჯანში რაც შემდგომში შეიძლება გახდეს ტრანსასაზღვრდა დაცული ტერიტორია ჩვენ ორივე სახელმწიფოს გვამოძრავებს ეს მიზანი ეს დადასტურებული აზერბაიჯანის მთავრობის მიერ გასულთვეებში კიდევ ერთხელ დადასტურ აზერბაიჯანის რესპუბლიკის ელჩმა საქართველოში, რომ ეს არის ორივე ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ბუნების დაცვის ღონისძება, რომელსაც აზერბაიჯანი მხარს ეხლაც უჭერს და ეს პროცესი გრძელდება კიდევ მიმდინარე წელსაც მოხდა ქურციკების შემოღება ჩვენ ტერიტორიაზე აზერბაიჯანული მხრის დახმარებით ფარგლებში WWF-ის და გერმანიის თავგადასავით. ამ პროექტის ხელძღანელი და ხელშემწობი არის ბუნების დაცვის ოფლიო ფონდი WWF, რა თქმა უნდა, დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან ერთად. ამ ქურთიკების შემოყვანა მოხდა აზერბაიჯანის შირვანის მაგძალიდან. ბუნებრივი პირობებში ტრანსლოკაციის მეთოდით ან დასრულ ინდივიდებს შემოიყვანეთ. ამ ქურთიკების რამდენიმე ინდივიდს სატერიტორი საყელო უკეთია და ჩვენ კომპიუტერზე გვაქვს საშუალება მათი გადაადგილების მარშრუტები ნახოთ. ხშირად ისინიogadadian აზერბაიჯანის ტერიტორიაზეც მიგეჩავრის წყალსაცავისკენ, თუმცა ზირთადი ლოკაცია მათი მოძრაობისა მაიცარი ჩვენი ტერიტორიები. ზოგადად არის ხოლმე ასეთი საუბარი რომ რომელი ტიპის დაცული ტერიტორია ჯობია, თქო, ნაკზალეონული პარკი თუ ასე შემდეგ ის დაცული ტერიტორია ჯობია, რომელიც ბუნებრივი პირობებს შეესაბამება და მართვის საჭიროებს შეესაბამება. აი აქ მართვის საჭიროებებს და ბუნებრივი პირობებს შეესაბამებოდა მრავალხური გამოყენების ტერიტორია. აქ რო ნაგძალი გააკეთო, ბუნებისთვის გაცილებით უარესი იქნებოდა და ზოგადად საზოგადოებისთვის. აი ეს არის ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტილება. და ეს არის ერთი ცხრი ასე ვთქვათ, დაცული ტერიტორიების განმთარებაში თამასის მაღლა აწევა, რომ რეალური მრავალხური გამოყენების ტერიტორია იქნებოდა, რომელიც ზუსტად იმას ემსახურება, რაც არის ჩადებული საერთაშორისო კავამდებლოებაში და ჩვენ კავამდებლოებაში, რომ დამხმარე როლი უნდა ეთამაშოს ბიომრავალფეროვნების დაცვაში. მეორეთ და ძალიან მნიშვნელოვანი, ასე თქვა, ნაწილი ამ თ amassის ძემოთა წევრს არის ის, რომ მართლმობაში წამყარი როლი ეკისრება არა ცენტრალურ ხელისუფლებას, არამედ ადგილობრივ ხელისუფლებას. მართვის მნიშვნელოვანი როლი იქნება ახმეტის მუნიციპალიტეტი და ის მართავს საზოგადოებო საზოგადოებასთან ერთად, ანუ თემებთან ერთად, მეცხვარეებთან ერთად და სხვა დაინტერესებულ მხარეებთან ერთად მიიღებს გადაწყვეტილებას ამ ტერიტორიის მართვაზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მისი მართვა მოხდება, ვინაიდან არის ახმეტის მუნიციპალიტეტის საკუთრება, ოღონდ საზღურებსში დედოფლისყავრის მუნიციპალიტეტისა ახმეტის მუნიციპალიტეტის მიერ ოღონდ მასზე კონტროლი და რენჯერული სისტემა დაうまგრდება ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებს დედოპლისწყაროს მუნიციპალიტეტში. ჩვენ გვინდა რომ ეს პოპულაცია იყოს 500 და მეტი ინდივიდი, რომ მეტაკლებად სტაბილური გახდეს ეს პოპულაცია. ჯერ კიდევ არ არის სტაბილური. ჩვენ ვაკვირდებით, მათ შორის WWF-ს ყავს გამოყოფილი ამისათვის ადამიანები და სამინისტროს. პირდაპირ არის ჩართული ახლა უკვე ამ მონიტორინგის მიმართულებაში. თითქმის ყოველ კვირა წარმომადგენელი არის დედოპლისწყაროში იმისათვის, რომ თქვა პროცესებს შეხედაოს. შავხესვე ცერემონული პარკში, სადაც არის სოფლები, არდოტი, ბუცო, შატელი და მოხდა კორექტირება გასულ წელს განდებლობით. ანუ ამოვიდა ეს სოფლები dataSource ტერიტორიიდან და ახლა მიდის მუშაობა, რომ სად ჩავაბრუნოთ, ანუ როგორი ფორმა მოუფიქროთ. იდეალურ შემთხვევაში მეხუთე კატეგორია ასევე ან მეექვსე კატეგორია იმთვას იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობას არ შექმნა პრობლემა სწორედ ამ საკუთრების ნაწილზე. საკუთრების ნაწილზე სასოფლო-სამეურნეო საވަრგულების მართვის ნაწილზე, მათ შორის ხეთყიც სარგებლობის ნაწილზე პრობლემები არ შექმნებად. თუშეთის მოსახლეობა تصარგებლობს საშშემერგვით. მათ შორის თუშეთის მოსახლეობა შეიძლება ზამთარში მოზამთრი არი ცოტა, მაგრამ ზაფხულში ასული მოსახლეობა საშშემერქას იყენებს. მათ შორის გასატებაა ზაფხულის თოეფშიც კი. გარდა ამისა, საჯარო მოსამზადებლად სხვა დანიშნულებით, ანუ ეს მერხანი და შენებლობისთვის, რა თქმა უნდა. ანუ ამაზე შეზღუდვა თუშეთში არ ქონდა, მაგიტომ შეიქნნამ დაახლოებით 30000 ჰექტარზე დაცულ ლანშაფტ თავის დროზე, რომ კულტურული და ტრადიციული საქმიანობა მოსახლეობისა ყოფილიყო შენარჩუნებული და მხარდაჭერილი. და ამან ძალიან კარგად იმუშავა, თუშეთი არის საუკეთესო მაგალითი, მათ შორის თავისი ტყის მართვით. რა ხრივ გამყენებს ტერიტორია შეიძლება იყოს ბუნებრივ ის ადგილები, რომელსაც ბუნებრივ რესურსებს მოიხმარს ადგილობრივი მოსახლეობა და ამავდროულად მნიშვნელოვანი ბუნებრივი დაცვის თვალსაზრისით. შატილში და არდოჩი რა ბუნებრივ რესურსს მოიხმარს, ხო, არ არსებობს ეგეთი რა. ანუ არასწორად იყო მინიჭებული დაცული ტერიტორია. ამაში შეესაბამება დაცული ტერიტორიის კატეგორია დაცული ლანდშაფტი, რომელიციცავს ადამიანის მიერ შექმნილ ღირებულებებს, რომელიც ჰარმონიულად ეწერება ბუნებას. სწორედ ასეთია შატილის, სწორედ ასეთი არდოტი, ისევე როგორც არის დაცული ლანდშაფტი თუშეთში. თუშეთის მაგალითს ჩვენ ვიყენებთ ახლა, ასსწავლოთ aragustwis, dushetistwis, qazbegristwis, trusostwis, marto isar aris praktika da tvkat biomrofenobnis martvis sakitxebi da kontrolis sakitxebits rats unda am adamianema itsodnen. gamozovobbi aqt zalyan didi dgres da tsulanchatpets, iteorom is kadri rats gavaqolets chven araris sakmarisi ის ფინანსი რაც გაყვა არის საკმარისი და მიდის ახლა სწორედ ამაზე მუშაობა რომ ეს დაცულ ლანდშაფტები სრულფასოვნად მოხდენ მათ შორის პარტნიორების და დონორების და თქვენი ცენტრალური ტერიტორიების სისტემა რა რა და ყველაზე მაღალი დაფინანსება აქვს საერთაშორისო და მხარდაჭერა რომ ჩაჯდნენ ამ სხვადასხვა პროგრამებში და პროექტებში და შემდგომ ნაეტაპობრივად გაიზარდოს მათი ბიუჯეტიც სერიოზული საჭიროებაა დგას და ეს მაჭახელის დაცულ ლანდშაფტსაც შეეხება კადრების და სერიოზული საკითხი არის ტრენინგის. ჩვენ ნაციონალური ვფიქრობთ, რომ ჩვენ ძალებით უზრუნველყოფთ სამინისტრო ეტაპობრივად ამას. პირველადი ტრენინგები კანონაღსრულების მიმართულება, ტყის მართვის მიმართულება, ბიომრავალფეროვნების კონტროლის მიმართულება, თუმცა როგორც დაგობრივი პოლიტიკეებზე პასუხისგებელი უწება და სამინისტრო როგორც ზედამხედველი ამ მიმართულებით დავიწყეთ უკვე დახმარება და დავეხმარებით შემდგომშიც და ეს გარანტირებულია არის. საბჭოთი რომელიც ჩაიწერა კანონში. ეს თუ შეთის მაგალითად თავის დროზე არ იყო და პირველად შეიქმნა არაგვიტრუსოს შემთხვევაში და ახლა ყველა დაცულ ადჩაფთან მიმართებაში. ანუ მართვაში მონაწილეობას იღებს საკრებულოს მიერ ისე იგი დამტკიცებული საბჭო სათატპირო ორგანო რომელიც მონაწილეობს მის მართვაში მონაწილეობს ეს სათატპირო ორგანო და ეს სათატპირო ორგანო გააცებს გარკვეულ რეკომენდაციებს მართვასთან დაკავშირებით, ეხმარება ასე თქვა აღმასრულებას მუნიციპალიტეტსა და მ დღესასთვის IP-ს სახით გewöhnინება ეს ლანდშაფტების ადმინისტრაციები მუნიციპალიტეტების ქვეშ და ამ პროცესში კანონმდებლობითა გარიწერა რომ გარემოდაცვისა სოფლის მეურნეობის სამინისტრო დაცული ტერიტორიების სააგენტო, ეროვნული სატრქეოს სააგენტო და სხვა პასუხისგებელი უწყებები ქვეყანაში ხვვილი უწყებები, თქვა დაცული ტერიტორიების აფრის მართვაზე არიან წევრები აი ამ სათატპირო subprocess-ში, რომელსაც საקרებულო ამდგისებს. საქართველოს დაცული ტერიტორიების მომავალი ხрмаად ვარ დარწმუნებული არის წოლი დეცენტრალიზაციაში რომ ადგილობრივების ხელში იგი ტყის მართვა, დაცულ ტერიტორიების მართვა გადავიდეს რამდენად შესაძლებელი ადგილობრივების ხელში ამ ადგილობრივ შესაძოდებას უნდა კონდეს საკანონმდებლო ხარდაჭერა რომ დაიცვას ეს ეს დაცვაც უნდა და რისი რა შეიძლება კივა გული ნუ ვიფიქრებთ იმას რომ აუ იმას თუ ხელში ჩაუვდე აუცილებლად გააჩანაგებს აუცილებლად ფულს გააკეთებს და ასე შემდეგ არ არის ეს რა არ არის ეს მეტინდობა, მეტი დეცენტრალიზაცია, მეტი მრავალფეროვნება მართლობილის ფორმების და შედეგი გვექნება უკეთესად ченнойახული ბუნება და უფრო მეტი სარგებელი ბუნებიდან ადგილობრივ საზოგადოებას